სოფლის მეურნეობის მინისტრი და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე რთვლის ორგანიზებულად და წარმატებულად ჩატარების მიზნით ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი კომპანიების ხელმძღვანელებს შეხვდნენ. შალვა ფიფიას განცხადებით მიმდინარე წელსაც იქნება გამოყოფილი სააკრედიტო რესურსები და ღვინის მწარმოებელ კომპანიებს საშუალება ექნებათ მიიღონ შეღავათიანი დაფინანსება. რთვლის საკოორდინაციო შტაბი კი კვლავ გურჯაანის რაიონში განთავსდება. ეს კომპანიების ინტერესები და ეფექტურად ჩატარდა ფორმალურობა.